გამარჯობა, მე ვარ მარი ბოლკვაძე, ეს არის კინო დეტალები. მარი ანტუანეტი, რეჟისორი სოფია კოპოლა, მთავარი როლის შემსრულებელი კრისტენ დანსტე. ასახავს საფრანგეთის დედოფლის მარია ანტუანეტის ცხოვრების ისტორიას. სოფია კოპოლა ახალგაზრდა დედოფლის ბიოგრაფიით იყო დაინტერესებული. მან ყოველთვის იცოდა, რომ დადგებოდა დღე, როცა მარია ანტუანეტის შესახებ ფილმს გადაიღებდა. 2003 წელს რეჟისორმა სცენარის წერა დაიწყო და რამდენიმე თვეში დაასრულა. თუმცა დაფინანსება 2005 წელს მოიპოვა და აქედან დაიწყო ფილმის ისტორიაც. იმისთვის, რომ ფილმი ვერსალის სასახლეში გადაეღოთ, რეჟისორმა საფრანგეთის მთავრობისგან სპეციალური ნებართვა მოიპოვა. გარდა ამისა, ნებართვაში ეწერა, რომ თუ კადრში საკონდიტრო ნაწარმი გამოჩნდებოდა, ის მხოლოდ ფრანგული საკონდიტროს მიერ უნდა ყოფილიყო წარმოებული. ასეც მოხდა, ფილმში ტკბილეული კომპანია Le Duris დამზადებულია. სოფია კოპოლას ძალიან მოსწონდა კრისტენ დანსტე, ამიტომ თავი როლის შემსრულებელი მსახიობი მას არ უწებნია. გადაღებები 2005 წელს დაიწყო ვერსალის გარდა, ფილმში რამდენიმე სცენა ვენაში, ბელვედერის სასახლეშია გადაღებული. აღსანიშნავია, რომ ერთ-ერთ სცენაში, სადაც მარია ანტუანეტი ტანისამოს ისინჯავს, თქვენ კონვერსის კედებში ანიშნევთ. პირველად ფილმი 2006 წელს 24 მაისს საფრანგეთში, პარიზში უჩვენეს. ამავე წლის 20 ოქტომბერს ფილმი კინო გაქირავებაში გამოვიდა. მე ვარ მარი ბოლქვაძე, ეს იყო კინო დეტალები.